საოჭო ცენტრი იდეალი მოსაპირკეთებელი მასალების და სანტექნიკის ფართო ასორტიმენტია. კერამიკული ფილა, კერამოგრანიტი და ლამინირებული იატაკი უკვე შევარჩიეთ. პროექტების მენეჯერი გვეხმარება სწორი არჩევანის გაკეთებაში. მამაზე ასეთქვი. მომწონს მე ეს დიზაინი. არ არის ცუდი და ნახეთ ფასიც მისაღებიანი. ესეც არ არის. კარგია. და ეს ამისივე მოდელია, ხოდითო? თავისივე მოდელი არის სერიაში წარმოდგენილი უნიტაზი. გამოზია რა? მე გამოზია. ჩავინიშნოთ ამ? ხოდი ჩავინიშნოთ. გიორგი, ეს მოდელი მომწონს ძალიან. ხო, ესეც კარგია ძალიან. ძალიან კარგი არჩევანია, ეს არის ესპანური ბრენდის როკას მიერ წარმოებული კერამიკული სანტექნიკა, რომელსაც აქვს ნელი დახურვის სისტემა. შეგიძლიათ ნახოთ. ასევე ხელსაბანი წარმოდგენილია შეკიდული ფეხით. შეკიდულია, ზედაპირი. უფრო პრაქტიკულია, ასევე მოსავლელად არის ძალიან ადვილი და არიკეთებს ნადებს. ნადებს არიკეთებს. ძალიან კარგი. ძალიან კარგი. ჩავინიშნოთ ეს მომენტი. კი ბატონო, ჩავინიშნოთ. ეს არის გერმანული ჩასაშენებელი აუზი შეკიდული უნიტაზისათვის. ეს პირველ სართულზეა. ეს მინდა პირველ სართულზე. კი, ძალიან კარგია. დიზაინი რაღაც ალბათ არის დიზაინი, უფრო უხვდებოდა მაგრამ. ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი აქვს, რომ ამას აქვს ხმის ჩამხშობის სისტემა, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩარეცხვის დროს ხმა მინიმუმამდე იქნება დაყვანილი. ძალიან კარგი. ფანტასტიკური. ჩავინიშნოთ ეს მომენტი. ჩავინიშნოთ. კი, აუცილებლად. გიორგი, ერთი რაც ვცი, შემრევონკანებში ეს კომპანია მინდა აღვრჩიო, ჰანსგროი. შვენიერია, მაღალი ხარისხის ორი, როგორც ეტყობა. ძალიან კარგია, ნახე ეს ცეკავინსანი. ნუ მაშინ ავიღოთ აი ერთი ეს, ვთქვათ, მეორე ის. ხო? მესამე. აი შეიძლება გიშვით. კი ბატონო, მოგეს ჩავწეროთ. და მაშინ მოდი გადავიდეთ, ხავეჯი ვნახოთ, აბაზანის. კი, თავად. დამძე. მოდით პირველი სართულისთვის ავარჩიოთ კერამიკული სანტექნიკა, რომელსაც აქვს თავისი ავეჯი. ამის უპირატესობა იმაში არის, რომ შეგიძლიათ მოათავსოთ ნებისმიერი პირსახოცი იქნება თუ სხვა რაიმე საშუალება. კი, ეს მომწონს. თქვენთვის უშრალოდ, არა? თქვენთვის უშრალოდ. კი ბატონო, ისე ჩავედით. და ფასიც მისაღებია. სარკეზე რა საკი ბატონო. სარკეც. სარკეც მომწონს. სარკეც მომწონს. ჩვენ რა ზომა გვინდა გიორგი? 90-90-ზე და შვენიერია. აი შვენიერი მოდელია მე მგონი. კი, ან შევარჩიოთ, ჩავედით. ეს ჩავიწეროთ. აი ეს გვაქვს მე მგონი 90-70-ზე, ზუსტად აი ამ ზომის ზუსტად ჯდება. აბაზანა გჭირდება. და ამისთვის მინდა ახლა შუშა გვინდა. შუშა. აი ესეთი ვარიანტი. ძალიან კარგი, აი შუშა რა. შვენიერი. შვენიერი. კი, ნახე როგორ დამცავია ქართი და თავისი. ძალიან კარგი. და ერთი გვინდა აირო მასაჟიანი, დიდი აბაზანა. გორძანდეთ ანახებთ აირო მასაჟით. თანამედროვე დიზაინის აირო მასაჟით, რომელიც საუკეთესო საშუალებაა რელაქსაციისათვის. იქიდანაც აირი ამოდის, ხო? დიახ, დიახ. რა, ლამაზია. დიახ, ყალი გამოჩდება. ესეც ჩავწეროთ. კი ბატონო. გიორგი, მე როგორც მახსოვს 12 კარი გვინდა, ხო, ჩვენ სულ? 12 კარი გვჭირდება, აქედან 4 დახურული აბაზანებისთვის და დანარჩენი 8 კარი არის ესეთი მინიანი. აი ეს ორივე მოდელი. ზომების გადაკეთება თავისუფლად შესაძლებელია. ხო, აქ ჭირდება, ესე ჩვენი ყველა ამ სტანდარტებში ზივად და ძალიან კარგი თუ შესაძლებელია, ასე მისაღები არის. აი მე მგონი დღეს ამ დაუნთავრე, ხო, ხო არ გამოჩა რა. ყველაფერი ნახეთ მე. აი ეს კონტაქტი. ხო, კარგად. დიდი მადლობა. კარგი.